უდაბნო მენადრება. ზღვა მენადრება. ყოველდღე გაღვიძება. ფიქრი რა არა ჩვეულებრივი თავგადასავალი გვერდის. ეგ დღეები ძარცულში დარჩა. შეიძლება, შეიძლება ცდები. მომავალ ზაფხულს. მაგის არ მჯერა. მაგრამ იყო რამდენიმე შემთხვევა. როცა რაღაც ვნახე. დამოუხსნელი რაღაცები. მიხვდი რომ თავი ის კი არა, ისიც ჯერა. თავია, რამდენად ძლიერად. ინდიანა ჯონსი, ბედისწერის ციფერბლატი. ეს კაცი ვინ არის? ის მისინაცვლია ვარ. უგანზადე. ივნისში, კინოთეატრებში. როგორ უყუროთ უახლოეს ფილმებსა და სერიალებს ქართულად? ჯეო საიტები წერტილი ნეტზე Android-ის მეშვეობით. მოხსნით Google-ს და შევდივართ setting-ებში. ჩამოდივართ ქვემოთ და ვაწვევით მოცემულ უჯრას. შემდეგ შევდივართ აქ. თუ მოცემული უჯრა არ არის მონიშნული ვნიშნავთ. და ვნიშნავთ choose another provider. აქ კი ვირჩევთ cool flyer 111-ს.